ილამშვიდო ვისაჩვენ ისევ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო და კარგი ამბით უფრო სწორად კი მოგილოცეთ და ბევრჯერად აღვნიშნეთ მაგრამ კიდე უნდა გითხრათ და მოგილოცეთ რომ ევროვიზიის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებულია საქართველო უკვე მესამედ შესაბამისად რეკორდსმენი ქვეყანა გახდა და სწორედ მარია მამადაშვილზე მოგვიწევს ახლა საუბარი არამხოლოდ ჩვენ არამედ კახითარიშვილი ჩაგორთვება იმიტომ რომ სწორედ მან მოამზადა სიუჟეტი მარიამთან დაკავშირებით ესე იგი რიგით მე-14 კონკურსი იყო მინდა გითხრათ სადაც საქართველო ძალიან კარგად წარმოაჩინა მარია მამადაშვილმა და დაიმსახურა 229 ქულა. შემდეგ სომხეთის წარმომადგენელი იყო 222 ქულით და ბოლოს იტალია 209 ქულით. ასე რომ რეკორდსმენი ქვეყნის წარმომადგენელი გავიცნოთ ჩვენ უკეთ ეკა ხიდარიშვილის დახმარებით. მოუსმინოთ სიუჟეტს და შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. ნიჭიერი, მიზანდასახული და სიმღერაზე უსასყრო შეყვარებული. 10 წლის გოგონა, რომელმაც სრულიად საქართველო ასახელა და ეს გამარჯვებაც სამშობლოს მიუძღვნა. მარიამ მამადაშვილი საბავშვო ევროვიზია 2016 წლის გამარჯვებულია. სიმღერა 4 წლის ასაკში დაიწყო. ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და ასე ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვება წარმატების გზას. მარიამ მამადაშვილი. მე ვეკავე 4 წლის ასაკში სიმღერა დაიწყემ. პირველად ამებასტიკში 1 წელი დავიოდი, შემდეგ კი 4 წელი წინ. მე გავიმსახურე ამერიკაში, იმიტომ რომ უფრო ბევრი შესაძლებლობა იყო იქ. მე დამატებით დავდივარ Broadway Method Academy. ეს არის სახალხო სტუდიო, ანუ როგორც ცეკების სტუდიო და იქ ვასწავლიან ცეკვას და სიმღერას. ოჯახში თითქმის ყველა მღერის. ამიტომ მისი სიმღერისადმი სიყვარული არავის გაკვირვებია. ოჯახის წევრები და ყველა მღერ. საი დედა, ბაბუა, დედაჩემი სიმღერის. მე მყავს ძმა 7 წლის. ზაბავთან და ხანდახან ეს სიმღერა მოგინდება ხოლმე და ერთად ეს მივაცხოვრე ოთახში და ისე ერთად მღერი ვარცხოვმე. ამბობს რომ საბავშვო ევროვიზიაზე მთელი გულით იმღერა და ამიტომ გამარჯვება მათ არ დააყოვნა. მე ძალიან გამიხარდა რომ გავიგე და მოვიგე და ანუ ძალიან გამიხარდა რომ ჩემი ქვეყანა ვასახელეს. ეს იყო ჩემთვის სიამოვნება იყო. ანუ რამდენჯერაც დავდგებოდი სცენაზე და რამდენჯერაც არ უნდა მემღერა, ყოველთვის ძალიან სიამოვნებდი და მთელი გულით მღეროდი. 10 წლის კონკურსატმა კომპოზიტორ გიგა კუხიანიძის სიმღერა სახელწოდებით მზეო შეასრულა. გიგა კუხიანიძე. ძალიან დიდი სიყვარული შეიქმნა სიმღერა, რა თქმა უნდა, ბიკების სტუდიოში და წარმატებას აუცილებლად ველოდით, იმიტომ რომ ნუ რაღაცა მოდიოდა იმდენად დიდი ემოცია ამ ბავშვის დამღერიდან, რომ აუცილებლად გრძნობდი, რომ ამას მაყურებელი მიიღებდა და არ დატოვებდა გულგრილად. მარიამი ჩვენ სტუდიაში გაიზარდა ფაქტიურად ძალიან პატარა იყო, როცა მოვიდა. პირველად რომ მოუსმინდა პატარა იყო და ისეთი რამ გამოავლინდა თავის ჭერება, რომ მაშინ ჩაუტყვი და ვთქვი, რომ აუცილებლად უნდა წავიდეს, როცა გახდება ფაქტი ეს ბავშვი ევროვიზიაზე და აუცილებლად დიდ წარმატებას მოიტან ჩვენი ქვეყნისთვის და ეს ქონდა 4 წელი არ მოდიოდა თავიდან და მართლაც ეს ყველაფერი მე პირადად ამიხდა ძალიან მაგრად და მარიამსაც და არის უნიჭერესი უსუფთავესი ადამიანი უკეთეს შობილესი ძალიან დიდი წარმატებები ელოდება მას წინიდან და უსურებთ ეს წარმატებას ემოციებით სავსე დღე იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის ევროვიზიის პროდიუსერისთვის
როდესაც საქართველოს წარმომადგენელმა გაიმარჯვა ნათია უსნაძე. ველოდი რომ მარიამი საუკეთესო იქნებოდა საუკეთესოთა შორის, მაგრამ გამარჯვება მაინც ესე წარმოუდგენელი იყო და როგორც მოგესწრება საქართველოს რეკორდსმენია საბავშვო ევროვიზიაზე, მას სამჯერ აქვს ევროვიზია მოგებული. მოგესწრება ძალიან სული გრაფიკი აქვს ბავშვებს საბავშვო ევროვიზიაზე და მარიამა ეს ყველაფერი გმირულად აიტანა და რაც თავარია თავის ქვეყანა ასახელა. როდესაც უკვე დაიწყო ფინალი და მარიამა როდესაც შეასრულა თავის წინსერა, უკვე ყველა დელეგაცია მოდიოდა, ჩვენთან ჯერ არ იყო ფულები დაწერილი, თუმცა უკვე წინასწარ გულოცავდნენ და გვეუბნებოდნენ, რომ მარიამა იმდენად გული შეასრულა ეს წინსერა. ყველა მოდიოდა და აღნიშნავდა, რომ ჩვენ ამ სიმღერაზე გაგვაჟრიალა ჩვენ ვიწირეთ და წინასწარ გულოცავდნენ. ანუ მარიამა დაიმსახურა ეს გამარჯვება. ორიათასთექვსმეტი წლის საბავშვო ევროვიზიის სიმღერის კონკურსის პირდაპირი ტრანსლაცია საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადაიცემოდა, რომელსაც ჟურნალისტი დემეტრე ერგემლიძე უძღვებოდა. ის ევროვიზიას უკვე 10 წელია გულშემატკივრობს. ვადმე ხომ როგორც წესი წინასწარ ინტერნეტის გამოკითხვებს მომხმარებლების რეაქციებს ვის რეიტინგებს. ველოდი პრინციპში ბოლო დღეების დაკვირვებიდან გამომდინარე, რომ საქართველოს საბავშვო ევროვიზიაზე წელს დაიკავებდა ერთ-ერთ კარგ ადგილს, ყველაზე ძლიერი ემოციები იყო თავიდან, როდესაც დაიწყო ხმის მიცემის პროცედურა. თუ რაღაც 7 ქულით მოახერხეთ და გადავსწავლეთ მეორე ადგილზე მყოფ სომხეთს, მე 3-10 მახსოვს საერთოდ ასვლაპარაკობდი, საერთოდ როგორ წინადადებებს ვალაგებს, საერთოდ ვალაგებდი თუ არა საერთოდ წინადადებებს, იმიტომ რომ ემოციები იყო მართლა ძალიან დიდი. ასე რომ პიკი საათი მარიამს და სრულიად საქართველოს ამ გამარჯვებას ულოცავს.